დედიკო, იცი როგორ მენატრები, როგორ მიყვარხარ. გიგზავნი ჩემს საუკეთესო მეგობარს, ბანის. ვიცი ისევე შეიყვარებ როგორც მე. შენი თეკლა. ყველა დედას უნდა თავის შვილთან ყოფნა, მაგრამ ხვდებით, რომ აქ ჩვენი ყოფნით მუშაობით მათ უკეთეს მომავალს ვუქმნით. და ეს არჩევანი არასოდეს არის მარტივი. მშობელი გტოვებს, მიდის, თან არც გინდა რომ ეს ტკივილი დედას თუ მამას აჩვენო, იმიტომ რომ შენ იცი რომ ის ძალიან რთულ გზას გადის და მალავ ამას. ძალიან რთულია, როცა სხვის შვილზე, შვილებზე ზრუნავ და შენი შვილებისთვის დრო აღარ გრჩება. ემიგრანტმა ქალებმა ყველაფერი დაკარგეს. მე აქ შევივსე რაღაცეები, აქ ჩემ სამშობლოში ვარ. ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ისინი ჩვენ გველოდებიან. დედა ამბობს ხოლმე ხშირად, რომ ციხეა, სადაც კარი ღიაა, მაგრამ ვერ გადიხარ.